გამარჯობა კოლეგებო. Მინდა გაჩვენოთ, როგორ უნდა დაამზადოთ თვალსაჩინოება, რომელიც დაეხმარება მოსწავლეს დაუკავშირონ რიცხვების შესაბამის რაოდენობას. ასევე შეასრულონ 10 ფარგლებში შეკრება გამოკლების ოპერაციები. თვალსაჩინოების დასამზადებლად დაგჭირდებათ: დიდი და პატარა ზომის სკოჩი, სახაზავი, დაფის მარკერი, მუყაო, მაკრატელი და დანართები. აიღეთ 40 სანტიმეტრი სიგრძისა და 14 სანტიმეტრი სიგანის მქონე მართკუთხედის ფორმის მუყაო. ფერად ქაღალდზე ამოჭერით დანართი 1 და დააწებეთ მუყაოს მარჯვენა მხარეს. მარცხენა მხარეს მუყაოს დარჩენილ ნაწილზე დააკარით სკოჩი. მუყაოსგან გამოჭერით 10 ცალი მართკუთხედი. თითოეული მართკუთხედის გრძელი გვერდის სიგრძე უნდა იყოს 6 სანტიმეტრი და 5 მმ, ხოლო სიგანე 4 სანტიმეტრი და 5 მმ. გამოჭრილ მართკუთხედებს უწოდოთ ბარათები. დანარჩენ მონიშნული მწვანე მართკუთხედებიდან 1 სანტიმეტრის დაშორებით დაალაგეთ ბარათები. თითოეული ბარათი პატარა სკოჩით მიამაგრეთ დანარც. გადმოაბრუნეთ თვალსაჩინოება და მეორე მხრიდანაც სკოჩით მიამაგრეთ ბარათები. ამობეჭდეთ დანართი 2, სასურველია ყვითელ ფურცელზე. გამოჭერით ღიმილები და დააწებით ბარათებს. თვალსაჩინოება მზად არის. დაფის მარკერით მარცხენა მხარეს დაწერეთ რიცხვი. სთხოვეთ მოსწავლეს გადმოკეცოს დაწერილი რიცხვების შესაბამისი რაოდენობის ბარათი. მოსწავლეს თვალსაჩინოების დახმარებით შეუძლია შეასრულოს 10 ფარგლებში შეკრება და გამოკლება. თვალსაჩინოების მარცხენა მხარეს დაწერეთ გამოსახულება. 4-ს მიუმატოთ 3 უდრის. მოსწავლემ ჯერ უნდა გადმოკეცოს პირველი შესაკრების შესაბამისი რაოდენობის ბარათი. შემდეგ უნდა გადმოკეცოს მეორე შესაკრების შესაბამისი რაოდენობის ბარათი. დათვალოს გადმოკეცილი ბარათები და ტოლობის მარჯვენა მხარეს დაწეროს გამოსახულების პასუხი. ასევე შეგიძლიათ თვალსაჩინოების დახმარებით მოსწავლეს შეასრულებინოთ გამოკლება. თვალსაჩინოების მარცხენა მხარეს დაწერეთ გამოსახულება 8-ს გამოკლებული 6 უდრის. მოსწავლე თავდაპირველად გადმოკეცავს საკლები რიცხვის შესაბამისი რაოდენობის ბარათს. ამის შემდეგ მოსწავლე 6 ბარათს დააბრუნებს საწყის მდგომარეობაში. დაითვლის დარჩენილ ბარათებს და ტოლობის მარჯვენა მხარეს დაწერს გამოსახულების პასუხს. თვალსაჩინოების დახმარებით შეგიძლიათ მოსწავლეებს აპოვნინოთ უცნობი შესაკრები, საკლები ან მაკლები. ასევე მოსწავლე შეძლებს გაარკვიოს, რამდენი აკლია რიცხვს 10-მდე და რომელი ორი რიცხვის ჯამია 10.
იმედი მაქვს მოგეწონათ აღნიშნული თვალსაჩინოება. Didi madloba uradghebistvis, gisurebt zarmadebas.